ადამიანები ერთმანეთის მსგავსად იბადებიან, მაგრამ გადისწლები და ყოველი ჩვენგანი ცხოვრების გზას განსხვავებულად ირჩევს. არიან ადამიანები, საკუთარი არჩევანით სხვასაც რომ ულამაზებენ ცხოვრებას. მათ რიცხვს მიეკუთვნება მერაბ სეფაშვილი. სიყვარულის მოპოვება ადვილი არ ყოფილა. ამას წლები და ბევრი შრომა დასჭირდა, თუმცა ღირდა. მისი სიმღერები წლების განმავლობაში ყველა ქართველის გულში იკავებდა განსაკუთრებულ ადგილს. ქართული ესტრადის გამორჩეულ ვარსკვლავს მერაბ სეფაშვილს სახლშივე სტუმრე, რათა მისი შემოქმედების განვლილსაც გავყოლოდი და მისი ცხოვრების დაუვიწყარი ეპიზოდები დღეს თქვენამდე მომეტანა. თავისე მიხვართი მძანდი ჩემი ოცნება შესაჩდილს დევდა შენი ღავ ჩემი უთქმელი დარდი მე ვიღავ შენი ამაღი სევდა და როგორ ცდება გავხარა ბეთმა გაცრეს ვილსვის მრებს შემოჩით მარტო მერაბ სეფაშვილის სიმღერები სიყვარულით იქმნებოდა კომპოზიტორებს მრავალჯერ დაუწერიათ მისთვის სიმღერა ისეთი რომელიც მარტო მერაბს მოერგებოდა და რომელსაც მარტო მერაბი შეასრულებდა. მე ყოველთვის ვთილობდი რომ ყველა სიმღერა მომერგო და ჩემ თავზე ის არანჟირებები რომლებიც თქვათ გაკეთებული ამ სიმღერებზე ყოველთვის მონაწილეობდი მე ამ არანჟირებების კეთების დროს მუშაობის დროს. ყველა სიმღერას თავისი ისტორია აქვს. თითოეულ მათგანს განსაკუთრებულად უდგებოდა და მე ჩვენამდე მოჰქონდა. თუმცა რამდენიმე სიმღერას მაინც გამოარჩევს რომელიც განსაკუთრებულად უყვარს. მერაბ სეფაშვილს ეკა მამალაძესთან, მაია ჯაბუასთან, ეკა კვალიაშვილთან, ნუკრი კაპანაძესთან და სხვა ბევრ მომღერალთან ერთად უმღერია. ყველა თავისებურად ასრულებს, ყველა თავისებურად გრძნობს. ამიტომ ყოველთვის ცდილობს მათ ისე შეეწყოს, რომ პარტნიორს ხელი არ შეუშალოს და სიმღერა ლეგენდად აქციოს. საერთოდ ქართველები ძალიან მუსიკალური ხალხია და ძალიან სწრაფად უღებენ ალღოს პარტნიორს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუ შენ ხარ მუსიკალური, უნდა გრძნობდე პარტნიორს და ეს არის ძალიან ესეთი დიდი ფაქტორი და დამახასიათებელი მომღერლისთვის ყოველთვის, რომ გრძნობდე კარგად პარტნიორს. ის სიმღერას მუდამ გემოვნებიანი მსმენელი ხავდა. როგორც თავად მითხრა, ქართველი მსმენელი გემოვნებით გამოირჩევა. თითოეული მათგანი მშვენივრად ახასებს კარგსა და ცუდ სიმღერას. თუ მათ გემოვნებიან სიმღერას მიაწოდებ, მაშინ ყველასათვის საყვარელი მომღერალი იქნები. არ არსებობს ქართველი ქართულ სიმღერას რომ არ ეტრფოდეს.
მერაბ სეფაშვილის შემოქმედებასაც ბევრი თაყვანის მიცემელი ჰყავს. იყო მრავალი კონცერტი, ემოცია, ბევრი ტაში. თუმცა შემოქმედებითი გზის გავლა არც თუ ისე ადვილი იყო, მას ხშირად საყვარელი ადამიანების მონატრებაც თან სდებდა. ის ხალხი, ვინც უსმენს თქვა ჩემს სიმღერებს და ეს მე ვიცი, რამდენადაც მე ვიცი, არის ყველა ასაკის ხალხი. საკმაოდ დიდ ხანს მოყვებათ ხოლმე შემდეგ ეს სიმღერები. ეს ალბათ იმის ბრალიც არის ზუსტად რაზეც ვლაპარაკობდი, რომ ის არ არის სიმღერა, მარტო მიხვიდე სტუდიაში, ჩაიწერო და შემდეგ ეს სიმღერა ატრიალოს რომელიღაც ტელევიზიამ ან ვთქვათ რადიომ. ეს შენ უნდა გააკეთო, შენ უნდა გააკეთო ხალხთან ერთად, ანუ ხალხის წინაშე შენ უნდა გქონდეს იმის საშუალება, რომ ხშირად ატარო კონცერტები და შენ იმღერო და პირდაპირ იმღერო ეს და ნამდვილად იმღერო და ეს ემოცია გადასცე იმ ხალხს და ასე უყვარდებათ სიმღერებიც და მომღერლებიც სხვადასხვა. რამდენიმე თვის წინ მისი ცხოვრება შვილიშვილმა ნინამ უფრო მეტად გაალამაზა. პატარა უკვე 10 თვისაა და ბაბუას ყველაზე ძალიან უყვარს. ამბობს, რომ ბედნიერია. შვილიშვილმა სეფაშვილების ოჯახში საოცარი განცდა, ემოცია და სიხარული შეიტანა. ახალი ეტაპი იწყება ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც შვილიშვილი ჩდება. ბუნებრივად ზრუნველობის გარდა ჩდება რაღაცა დიდი ბრძნობა, რომელსაც ახლა ენით ვერ გამოთქვა. ამჯერადაც ახალ სიმღერებზე მუშაობს. რამდენიმე სიმღერა უკვე ჩაწერა და კონცერტებზეც შეასრულებს. მამის თაობის სიმღერებს თავიდან აცოცხლებს. ამბობს, რომ დიდი პასუხისმგებლობაა, რადგან თავის დროზე ყველა მათგანი პოპულარული იყო. მის გაცოცხლებას კი ფაქიზად მიდგომა სჭირდება. მინდა ეს სიმღერები უბრალოდ გაცოცხლდეს, იმიტომ რომ ძალიან კარგი იქნება ახალგაზრდა თაობამ გაიგოს, თუ რამდენად კარგი სიმღერები იყო ადრეც და რამდენად კარგი, ვთქვათ, მუსიკა იყო ქართული ადრე და ვცდილობ, რომ ეს სიმღერები სხვა თანამედროვე არანჟირებით მივაწოდო ჩვენს მსმენელს. სოლო კონცერტზე ჯერ არ ფიქრობს, თუ რატომ ამაზე თავად გვიპასუხებს. რაც შეეხება ჩემს სოლო კონცერტს, მე ჯერ არ ფიქრობ ამის გაკეთებას, ყოველ შემთხვევაში ვაპირებდი, მაგრამ გადავიფიქრე, იმიტომ რომ თვითონ ქვეყანაში განწყობა არ არის ესეთი, რომ მე ხ გამოვიდა სოლო კონცერტი გავაკეთო. აი მე ესე ვგრძნობ. აი როდესაც ვიგრძნობ, რომ ყველაფერი ლაგდება და კარგად არის და კარგად იქნება და ხალხი იქ მზად იქნება ამისთვის, მეც რა თქმა უნდა სიამოვნებით გავაკეთებ ამას. იმეც ვიტოვებ, რომ ქართველ ერს მალე ექნება კონცერტებზე მისვლის განწყობა, სადაც მოისმენს ყველა დროის საუკეთესო მომღერლების გენიალურ დავიწყარ სიმღერებს. იმ სიმღერებს, რომელთა ჰარმონიულობა და მელოდიურობა ჩვენს გულებში კვლავაც განსაკუთრებულ ადგილს დაიკავებს.